მუსიკა, რომელიც პულს გიჩქარებს. არითმია. ანა ნაგერვაძე რადიოვიზიისთვის. იხილე, ისმინე, გაიზიარე. ჩემი ან დღეს მაგალითად. შემიძლია მთელი დღის განმავლობაში მოусმინო ჯორჯ ჰარისონის ჰიტს ბიტლზის ეპოქაში შექმნილს, რომელიც იყო თეთრ ალბომში. While my guitar gently weeps. ეს სიმღერა არის ჩემი აზრით ბიტლზის შემოქმედებაში ერთ-ერთი გამორჩეული სიმღერა. პატარა ისტორიაც ახლავს თან ამ სიმღერას, როგორც ჯორჯი წერს თავის მემუარებში. იყო ძალიან დეპრესიულ განწყობაზე, უხასიათოდ, სახლში მარტო ჩაკეტილი, გამოკეტილი, ასე ვთქვათ. არავის ნახვა არ მინდოდაო და რაღაც ესეთი მუზა მომევი და რაღაც აკორდები დავალაგე გიტარაზეო და ტექსტს ვერ მოუყარე თავი რაზე უნდა მემღერა და რის შესახებ უნდა დამეწერა ტექსტიო და ჩემს თავს უთხარი რომ ახლა ბიბლიოთეკაში მივალ საოჯახო ბიბლიოთეკაში ავიღებ წიგს გადავშლი და რა ფრაზაზეც მომიწევს თითის დადება შესაბამისად იმაზე დავწერ ტექსტს და გადაშალა წიგნი თითი დაადო და იყო სიტყვა gently weeps სიმღერას როდესაც ჩემი გიტარა გულამოსკნილი ტირის არის ერთგვარი გიტარის ტირილია იმის სოლო და განსაკუთრებული ისაა რომ პირველად ბიტლზის არსებობის ისტორიაში გარეშე წევრი ყავდათ მოწვეული და ეს იყო ერიკ კლაპტონი რომელმაც ცნობილი ბლუზ გიტარისტი რომელმაც მართლა ატირა გიტარა სოლოც აი ამ ცნობილი სიმღერის პირველი ვარიანტის სოლო არის დაკრული შესრულებული ერიკ კლაპტონის მიერ.